ძვირფასო მეგობრებო, აი რამოდენიმე გაკვეთილია, შტრუპი დადის ვარჯიშებზე, მეტისი յაგდტერიერის გერმანული ერთადერთი ტერიერის, յაგდტერიერის და რაღაცა კიდე ჯიშის გაურკვეველია, მაგრამ ძალიან საინტერესო მეტისი გამოვიდა, როგორც ხედავთ. აი რას აქვს მნიშვნელობა? მნიშვნელობა აქვს სიარულით, როცა ძაღლი დადის მარცხენა მხარეს პატრონისგან ან ჰენდლერისგან. და როგორც ეხლა დემონსტრაციას გააკეთეს შტრუპი პატრონთან ერთად, ხო? ესე იგი, რომ დაჭიმული არ იყოს ძაღლი მოყვება თავისუფალ რეჟიმში, დაჭიმული არ არის, როცა დაჭიმული არ არის საბელი. ამას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ იღლება როგორც ძაღლი, ასევე პატრონი, სულ დაჭიმული მარცხენა ხელი პატრონის, სულ დაჭიმული ჯაჭვი ან საყელური, ამიტომ ნუ ეს ყველანაირად არ ვარგა და არ არის კომფორტული. გთხოვთ, თუ შეიძლება რომ დაიწყოთ სიარული. აი ხედავთ? თუ შეიძლება რომ გაჩერდეთ. ეხლა თუ შეიძლება ხმით, მხოლოდ ხმით, ესე იგი, სცადეთ აბა აქ გაუშვათ, ესე იგი, ლოს მისცეთ, ესე იგი, წინ ბრძანება და მერე დაუძახოთ, აბა. ლოს ხმით არის, შენ არ დახვეწ. დაუძახეთ. ბაი მია. ესე იგი, გერმანული ბრძანებებია, ბაი მია ეს გვერდით, ლოს ეს წინ, კომ, ნუ ესე იგი მოდი ან ჩემთან. კარგით, მადლობა. აი ესეთი პატარა ვიდეო, რომ გასაგები იყოს, როგორ შეიძლება არა მხოლოდ ლაბრადორების სიტყვაზე და გერმანული ნაგაზების, არამედ ნუ აი ხედავთ თქვენ იაგდტერიერის მეტისი, ემოციური ძალიან, სულ აი ეგეთი, ნუ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ აი ესეთი ხმები და ესეთი ყნესვა და ისა არ იყოს. მაგრამ ნუ თავის იმას ჯიშს, თავის გენეტიკური ესე ვთქვათ მიდრეკილებები და ისა, რა ქვია, ნუ რა თქმა უნდა, ამაზეც უნდა გაკეთდეს თავისი რაღაც პატარა-პატარა შეღავათები. დიდი მადლობა დროებით.